მოგესალმებით მეგობრებო, რახანია მე კრეაციონიზმის შესახებ ვიდეოები. არ გადამიღია და გადავწყვიტე რომ რამოდენიმე ძალიან საინტერესო თემა შევეხო მომდევნო ვიდეოებში. ხოლო დღევანდელი ვიდეოთი მინდა მე პასუხი გავცე ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო კითხვას, რომელსაც მორწმუნე ადამიანები ძალიან ხშირად სწავენ და ზოგადად მეც ყოფილვარ ამ კითხვის ხშირი ადრესატი. დავინახავთ თუ არა ღმერთს მეორედ მოსვლის დროს. ეს კითხვა არაერთხელ აქვს ჩემთვის დასმული და სიმართლე გითხრათ, მეც ძალიან დამაინტერესა და რამოდენიმე დღე ამის შესახებ ვიკვლევ ბიბლიას, ვიკვლევ ზოგადად წმინდა მამათა გადმოცემას და თითქმის ყველანაირი კორელაციით მე გამოვიტანე რაღაც დასკვნა, რომელსაც ვაპირებ რომ ამ ვიდეო თითქმის გაგიზიაროთ და შემოგთავაზოთ ის საინტერესო კონცეფცია ამის შესახებ, რომ მეორედ მოსვლის დროს ღმერთს აბსოლუტურად ყველა მოკვდავი ადამიანი ერთდროულად დაინახავს. ხოლო ეხლა რას ეყრდნობა ჩემი ეს მოსასრება და ჩემი ეს ასე თქვა საეკლესიო აზრი, ამაზე ვიდეოს შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ. ხოლო ეხლა სანამ გადავიდოდით ამ ვიდეოს, მანამდე გითხოვთ რომ დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, ასევე გაუზიაროთ მეგობრებს და ვისაც სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ ინსტაგრამზე გამოყვეთ, სადაც ხშირად ძალიან საინტერესო ლაივები მოქვს ხოლმე და შეგიძლიათ ჩაგვერთოთ და ერთად ვისაუბროთ სხვადასხვა ძალიან საინტერესო თემაზე. მოკლედ ახლა რას ეყრდნობა ჩემი მოსაზრება იმის შესახებ, რომ მეორედ მოსვლის დროს იესო ქრისტეს აბსოლუტურად ყველა ადამიანი ერთდროულად დაინახავს. ჩემი ეს აზრი ეყრდნობა ბიბლიიდან, კონკრეტულად საქმე მოციქულთა პირველი თავის მეცხრე მუხლიდან დაწყებულ იმ ციტატას, რომელსაც ახლა მე თქვენ წაგეკითხავ და ასევე გამოცხადებაში ძალიან კარგად გამოაშკარავებულ სიცხადით ჩადებულ იმ სინამდვილეს, რომელიც ჩვენ უკვე საყოველთაო სამშაურო წინა პერიოდში ჩვენ თელ კაცობრიობას გველის. პირველი რა არის საქმე მოციქულთა პირველი თავის მეცხრე და მეთერთმეტე მუხლში დაწერილი, ეს არის ძალიან საინტერესო და მინდა ახლა ეს მუხლი ესეთ მიწონით კარგად წაგეკითხოთ. ეს თქვა და მათ თვალწინ ამაღლდა და ღრუბელმა მოაფარა მათ თვალთაგან. მის სად ამაღალებას რომ უყურებდნენ, აჰა ორი კაცი წარუდგა მათ თეთრ სამოსელში უთხრეს: გალილეველო კაცებო, რას გახარდა შეხურებ ცეცას? ეს იესო, რომელიც თქვენგან ამაღლდა ცეცად, ისევ მოვა იმგვარადვე, როგორც იხილეთ ცეცად აღმავალი. კონკრეტულად ეს მუხლი ჩვენ გვიმხელს იმას, რომ როგორც ნახეს მოციქულება ამაღლების მომენტში, როდესაც 40 დღე გავიდა მაცხოვარი, თუ როგორ ამაღლდა საკუთარი მიწიერი ბუნებით, ანუ კაცობრივი ბუნებით და საღთო პიროვნებით, ანუ ქრისტეს საკუთარი მატერიალური სხეულით ამაღლდა ცეცად, ეს ვინც არის ის, იცოდეთ? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ხშირად ეშლება, რომ თითქოს მხოლოდ სულიერი ამაღლება იყო ეს მისი, რა თქმა უნდა, არა, ეს იყო მატერიისა და არამატერიალურის ერთად გაერთიანება, იმიტომ რომ იესო ქრისტე იყო ღმერთი, რომელიც ინკარნირებული იყო ადამიანში და რომელიც იყო საღთო პიროვნების მატარებელი, მაგრამ შემკობილი იყო, როდესაც აქ იყო პირველად მოსული ადამიანური ბუნებით. და შემდგომი მეორე მუხლი, რომელიც არის ასევე ძალიან საინტერესო და პირდაპირ ამხელს და პირდაპირ ესე თქვა მესიჯს აგზავნის ქრისტიანების მისამართით, რომ აი ნახეთ, გამოცხადების პირველ თავში არის ეს მეშვიდე მუხლში: აჰა მოდის ღრუბელივი და დაინახავს მას ყოველი თვალი ისინიც, რომელთაც განგმირეს იგი და აქ ვითინდება მის წინაშე დედამიწის ყველა ტომი დიახამინ. ანუ აქ ნახეთ საუბარი რაზია ყურადღება გამახვილებული, რომ ამას მარტო ერთი კატეგორია ადამიანების არიხილოს. აი მაგალითად ახლა მე მინდა ძალიან საინტერესო პარალელი მოვიყვანო. აი როდესაც ქრისტე აღსდგა და პირველი ეჩვენა მან, როდესაც გადაგორებული ქვა იყო და პირველი რომ მარია მაგდალინას ეჩვენა, ეს ძალიან კარგად ვიცი და მე შემდგომ მოციქულები ძალიან მცირე ჯგუფმა ნახა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ქრისტე ყველას არ ენახებოდა, ამას რა თქმა უნდა საკუთარი ახსნა აქვს ამ ყველაფერს და ეს ახსნა უბრალოდ შორს აგვიყვანს. ქრისტეს აბსოლუტურად შეელო ძალიან მარტივად, რომ გამოცხადებოდა მაგალითად პილატეს, რომის იმპერატორს, რომელიმე მაგალითად ებრაელ იუდეველს და ამით აი მტკიცებულება მოგიტანეთ მე ცოცხლად. მაგრამ ქრისტე არ ამას არაკეთებს, ქრისტე ეცხადება იმ ადამიანებს, რომლებიც მისთვის ყველაზე ახლოს იყვნენ. ეს არის მარია მაგდალინელი, პეტრე, იოანე, რომლებიც მათი მოციქულები იყვნენ, ხო? შემდგომ მივიციეთ, რომ დამასკოს გზაზე საერთოდ პავლეს გამოიცხადება, ნუ ეს რა თქმა უნდა რევოლუციური აზრის მატარებელია თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ პავლე, რომელიც თავს ესხმოდა ქრისტიანებს დაწიოკებდა, ის ხდება რაღაც ისეთ პიროვნულ ტრანსფორმაციას გადის, რომ შემდგომ მთელ ეპისტოლებს წერს ადამიანი, რომელსაც ყველაზე დიდი ზიანი ქონდა ქრისტიანებისთვის მიყოლებული, ხო? ტავსოსელ სავლეზე მოქვს საუბარი, როდესაც მოხდა მისი გარდაქმნა უკვე პავლეთ და გახდა ძალიან დიდი ქრისტეს მოციქული.
ნახეთ, ქრისტე ეცხადება კონკრეტულ ადამიანებს. დამასკოს გზაზე, როდესაც პავლეს საკუთარი ქარავანი გადაადგილდება, მას რომაელები ვერ ხედავენ, როდესაც გამოეცხადება და აი ვინ ხარ შენ უფალო, როდესაც სავლე ეტყვის, ხო, განათდება იქაურობა და დაბრმავდება და აი ეს დაბრმავება არის ძალიან დიდი სიმბოლური მნიშვნელობის მატარებელი, იმიტომ რომ შემდგომ არის აი მერე უკვე მოგვიანებით, როდესაც ქალაქში ჩადის და თვალთ აეხილება პავლეს, ეს მარტო ფიზიკური თვალის ესე ვთქვათ სინათლის მოსულს არ უკავშირდება, ეს არის მასში სახთობუნების დამკვიდრება, ეს არის უკვე აი სულიწმინდის გადმოსვლა მასზე, ეს არის უდიდესი პროცესი, ხო, რომელსაც თავის სიმბოლური მაჩვენებელ მნიშვნელობა აქვს, რომ ის ვერ ხედავდა და ამიერიდან მან უკვე დაინახა სინათლე და დაინახა ჭეშმარიტება. აი უკვე მეორედ მოსვლის მომენტში ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი, იმიტომ რომ ნახეთ, ქრისტე როდესაც პირველად ხდება ინკარნირებული დედამიწაზე, ანუ მოდის ადამიანად, მას აქვს საკუთარი მისია, რომელ მისიასაც აღასრულებს. ის აბსოლუტური, ის იყო ჩვეულებრივი დურგალი, ხო, ქრისტე ახლა წარმოიდგინე, მთელი სამყარო რომელმაც შექმნა, აბსოლუტურად ყველაფერი რაც კი ამ სამყაროში არსებობს, მოვიდა ადამიანად, რომელიც ებნო ეწამა და რომელიც იყო ჩვეულებრივი დურგალი და გადის ხო ამ ტანჯვას გზა გოლგოთისაკენ, ხო, ეს არის არა მარტო ქრისტეს გზა, ეს არის ზოგადად ყველა ქრისტიანის მიერ გასავლელი ტანჯვა დედამიწაზე, იმიტომ რომ ჩვენ მოვიპოვოთ ყოვლადწმინდა სამებაში სისავს, ხო. აი შესაბამისად ნახეთ, პირველი მოსვლა ქრისტესი არის ადამიანის ბუნებაზე გამარჯვება. აი შეხოთაშორეს მე მინდა ხა დავიმოწმო ის სიტყვები, რომელიც ასევე სახარებაში წერია საქმემოცი კულტაში, რომ გამხნევდი ჩვილებო, რადგან მე ვძლიე ქვეყანას. ეს არის ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ციტატა ბიბლიიდან, აი პირდაპირ ამბობ, რომ არის აი შთამაგონებელი ნებისმიერი ქრისტიანისთვის, რომ აი რა ტანჯვა და რა წამება არ უნდა გაიარო შენ. და შეხოთაშორეს ერთ-ერთი ძალიან დიწმიდა მომავალს აქვს ესეთი რამე ნათქვამი, რომ არ არსებობს ტანჯვა შენ, რომელსაც ეხა შენ გადიხარ, რომ მანამდე ღმერთს საკუთარი თავით არ გაევლო. ხვდებით, ძალიან გენიალური სიტყვებია. შესაბამისად ნახეთ, ქრისტე მოდის ადამიანად, რომელიც ევნობა, რომელიც იმარჯვებს და საკუთარი ტკივილების ფასად, აი ყველა უსამართლობის წინაშე წარმოიდგინეთ, მაღლდება, სიკვდილზე იმარჯვებს, ჯოჯოხეთის კლიტეებს ამტრევს, ამოყავს იქიდან დაცემული ადამიანი. ეს არის სიყვარულის უმაღლესი, ესე ვთქვათ, აი როგორ ვთქვა, გამოაშკარავება, რაც კი ოდესმე სამყაროში რამე მოხდარა. და ქრისტე რო იმარჩვებს, მისი აღდგომა არის დემონსტრაცია და ზოგადად აი ხა აღდგომის დღესასწაული უკავშირდება, რომელიც გვიახლოვდება, რომელიც ჩემთვის აი ჩემს დაბადების დღესა და ახალ წელზე მეტად მე რას მიხარი, ეს არის აღდგომა, არის ეს არის ქრისტიანის ზეიმი, რომ მაცხოვარი ჩვენი უფალი იმარჯვებს სიკვდილზე და ის ამარცხებს ყოველ დედამიწის ყველა ცდუნებას, ყველანაირ გამოწვევას რაც არსებობს. და 40 დღის მერე რო ამაღლდება და აი უკვე სულიწმიდა რო გადმოდის, აი მეორედ მოსვლის მომენტში უკვე ღმერთი აღარ მოვა ადამიანად ხალხო. ნახეთ ეს რა არის საინტერესო, ხომ მე რაც წავიკითხე საქმოცულ და პირველი თავი და გამოცხადების პირველი თავის მეცხრე მუხლი, რომ მისი ხილვა უკვე ტომთაგან კაცობრიობის ყველა შეეძლება, იმათაც კი ვინც მას აბნოთ აკვითინდება მთელი სამყარო, ხო, გამოცხადებაში პირდაპირ წერია, რას ნიშნავს, რომ ჩვენ დავინახავთ ღმერთს. ეხა როგორ ფოტიში და ხა მის წარმოდგენა რატომღაც არ შემილია, იმიტომ რომ ადამიანი და მეცხვარ ბევრ ამაში შეზღუდული, ხო, აი როგორც თვალთ აი თელმა კაცობრიობა მიხილა ალბათ, და თელი კაცობრიობა იხილა, როგორ გამეფდება ანტიქრისტე და ამისასე. და ჩვენ მე გავლილი მაქვს არა ერთი სერია და ჩვენ რა ვიცი რაც კი არსებობს ხო ამ აპოკალიფსის თემაზე ძალიან საინტერესო თუ მაქვს ვიდეოებში განხილული და არაერთხელ მითქვია ესეთი რაღაც რომ აი ანტიქრისტეს ვერ ამარცხებს ვერცერთი ადამიანი, მის წინაშე მოკლულნი იქნებიან ილია და ინოქიც, ეს ჩვენ ვიცით, ეს წინასწარმეტყველება, შემი ასრიარა ეს წინასწარმეტყველება, ყველა მარცხდება, ყველა მეფე, ყველა იმპერატორი, ყველა მთავარი, ყველა მარცხდება, რა თქმა უნდა დიდი წინაღდობის კერები, რა თქმა უნდა, რომელთაც ხა ღმერთის მიერ დაჯილდოებული ადამიანები მოქმედებენ ხო ამით, მაგრამ ღმერთი ამარცხებს მხოლოდ ანტიქრისტეს. აი ქრისტეს გამოჩენა, რომელიც იქნება კაცობრიობისთვის ერთდროულად ხილვადი მომენტი, ნუ ეს როგორ მოხდება, საგაიხსნება ეხა შუაზე რაღაც სეციური სვეტი დაეშვება და უამრავი ხო ბიბლიაშიც გვაქვს უამრავი მაგალითი იმას, მაგრამ ფაქტია წერია ეს გამოცხადებაში, რომ დაინახავს ყველა ადამიანი ერთდროულად და მისი ხილვა უკვე არა ადამიანური პიროვნებით ჩამოვა ქრისტე უკვე სრული საღვთო განგებულობით ჩამოვა დედამიწაზე. ეს არის ღმერთის, აი როგორ ვთქვა, არა ადამიანური ბუნებით შემკობა, არამედ მისი მთელი საღვთო სისავსის რეალიზაცია მატერიალურ სამყაროში. ნუ ამას ალბათ ეს იქნება ფაქტობრივად, აი მე რო წარმოვიდგინო,
სიგიჟის ტოლფასი ადამიანის ფსიქიკისთვის, შე როგორ შეიძლება აღიქვა ამ ხელასე ისა ხო რა ეს უკვე სამყაროს დასასრულს მოაშკარავს, იმიტომ რომ ჩვენ გამოცხადებიდან ასე ვიცით რომ ქრისტეს მოსვლის შემდგომ იწყება ალბათ ყველაზე მთავარი პროცესი. ეს არის პირველი რამ, საოლთაო სამშაბრო, რასაც ჩვენ უწოდებთ იმ ადამიანების განკითხვას მკვდრებისა და ცოცხლების ვინებიც იქნებიან და წმინდა მამებსაც აქვთ ხო ნათქვამი რომ თუ საზვერეების გასვლის დროს ადამიანი სხეულით არის და სული მიშიგნითა შემკობილი, აი საყოველთაო სამშაბროზეო პირიქით იქნება სული, სხეული იქნება სული შემკობილიო. ეს ძალიან საინტერესოა და მის რა თქმა უნდა ეს იქნება ადამიანური ბუნებისთვის ესე ვთქვათ ყველაზე დიდი სასწაული, რაც კი ოდესმე მოხდა რა ისტორიაში, რომელიც ჩვენ მომავალში გვყოლის, როდესაც მოხდება ქრისტეს მეორედ მოსვლა, როდესაც ქრისტეს იხილავენ არა როგორც კაცად, არამედ როგორც ღმერთად მოცული და მისი განგებულობა და მისი სინათლე დაწოს ადამიანის ბნელ თვალებს და რომელიც მთელი საუკუნეების განმავლობაში და მთელი ამ იმ მეგა სცენარების განვითარებაში რაც ჩვენ მომავალში კიდე გვყოლის, ეს გადაგვარება კიდე არაფერია რაც მომავალში ჩვენ გვყოლის. So, ალბათ ადამიანები ამას უბრალოდ ვერ გადაიტანენ და უბრალოდ დაბრმავდებიან იმ სიდიადით, რომელიც სიდიადესაც და სინათლესაც ჩვენი უფალი იესო ქრისტე დედამიწაზე მოიტანს. რა ვიცი, ეს ცოტა მოკლედ გავეცი ალბათ პასუხი ამ ყველაფერს. არ მგონია მოკლედ ყოფილიყო, იმიტომ რომ კითხვა იყო ძალიან მარტივი. ვიხილავთ თუ არა ღმერთს მეორედ მოსვლის დროს, რა თქმა უნდა ვიხილავთ და ეს ნახვა იქნება კაცობრიობისთვის ერთდროული. და თქვენ თუ გაქვთ რაიმე ისეთი კითხვა, რომელზეც პასუხი გინდათ, აი თემა დაწერეთ დაბლა კომენტარებში, აი თუ რომელიმე კითხვაზე გინდათ პასუხი, რომელიც ბიბლიიდან არის, რომელიც ნებისმიერ თემას ეხება, შევეცდები რომ მთელი ვიდეო მაგას დავუთ, არ მაქვს არანაირი პრობლემა მაგასთან დაკავშირებით. პირიქით მეც ძალიან ვერთობი ამ პასუხის გაცემის მომენტში, მეც ბევრ ამას ვსწავლობ და მეც ხვეწავ ჩემ ცოდნას და ასე რომ არ მოგერიდოთ არანაირი კითხვის დასმა, დაწერეთ და მე შევეცდები ვიდეო გადავიღო. დროებით.